საჭუდია ასე ცხოვრება, როცა ჩემში მილიარდობით ადამიანი ცხოვრობს და 100-დან 90% არ მიუწვდებოდა მანაგვიანებს. მაგრამ მე ის მამჩვიდებს, რომ ის ცოტაოდენი 10% მაინც რომ მივლის, ამდენი ასტეროიდი მეცემა. მეც სულიერი არსებასავით მტკივა და ყველაფერს უწნობ. ასე თუ ვიცხოვრებ, წარმომიდგენია მომავალში როგორი ვიქნები. ამ ასეთი. ნუ როგორი წარ ყოველ შემთხვევაში ისეთი მაინც ვიქნები ძალიან გამიხარდება. მოკლედ, ჩემთ ყოვნა იქნება რომ არ დააბინჯროთ გარემო. მოვფხილეთ და მოუარეთ როგორც საკუთარ დედმამიშვილებს. მასაც კი ვა, როგორც ჩვენ ადამიანებს. მადლობა ყურადღებისთვის. გააფრთხილდეთ ბუნებას.